მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ჯეო ზახიდი. ამ ვიდეოში იხილავთ მოკეთ მეგობრო Roblox ჩინჩინასთან ერთად. ხო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო 25 ხო ყველამ დალაიქოთ, გამოიწერეთ. ჩემი არხი ავაგროვოთ აი ამ ვიდეოზე და 1500 ლაიკი დღეს. თაიქონი გვაქვს მეგობრებო, Skibidi Toilet-ების თქვენს როგორ წხიდოთ იმენა. მაგრამ ხთავა პირველი ვინ მოიხოდება. იმენა ძალიან საინტერესო თაიქონი ჩინჩინ. ვნახოთ, გვაქვს უბრალოდ ჩინჩინ 10 წუთი. 10 წუთში ვინც უფრო მალე მოიხოდებს, ეგ პროვა. დავაი. წავიდა, წავიდა 10 წუთი იცოდე. მაიც დავიმახსოვროთ, რომ 5:00. Всё. არა, 5:01 წუთი ცაა. Всё, ეს ცასე დავიწყეთ. მაიც ფული როგორ ნევიშავო. ოფს, ეს ცასე ვნახოთ აბა. ვინ უფრო მაგარს მოხოდოს, მეგობრებო. ნახოთ. დავაი, ჩინჩინა თუმე დაწერთ კომენტარებში, მეგობრებო. ოფს, ეს ცასე ფულები მაიტა ძმაო, ეს შემდეგი რა ღირს? ეს მგონი ბაი YouTuber drop რაღაც game pass-იო. ეს game pass-ები, game pass-ები არ გვინდა ძმაო. ეს 1500 რაღაც და 1500 ღირს. 1500 რაღაც და 150 ღირს. ჩინჩინ, რა ხდება შენსკენ? აუ ჩინჩინა, უკვე დაიწყო, ნახე შეხედე. გამიფრიზა, ბიჭო, გაგიფრიზა. ნუ მინა ჩინჩინიკო. დავაი, ეს რა არის? Game Pass-ი და მესამე ღირს $300. დავაი, 10 წუთში მე იმინა ისე უნდა მოვიხოდო, რომ რა ვიცი, უნდა გაგიჟდეთ, მეგობრებო. დავაი, ეს ცასე მიდი, უცებ, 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 აი მე. Robux-ები არა მაქვს. Robux-ები არა მაქვს, იო. ეს მესამე. ოფს. ჩინჩინ, დავაი, fast, fast. აბა შოულობ ძმაო, რა გაგიფრიზა? ჩინჩინა იმენა. მატყუა. ეს გავოსრა, ძალიან გაფრიზული ვიყავი. აჰა, სია, ოკეი. ესეც 300 ღირს, ოკეი, მაშინ ავიღოთ ძმაო. სია, 300, 300. მე უკვე ვიხოდები ჩინჩინ. დრო ჯერ გვაქვს ზუსტად 8 წუთი. 8 წუთში ისე უნდა მოვიხოდოთ, რომ რა ვიცი. დავაი, უცებ, ესეც მაიტა, ესეც მაიტა. სია, რამდენი გვაქვს? გვინდა ზუსტად 1500. რა ამბავია, რა ამბავია ჩიჩი? მე რამდენი იმაზე ხარ ჯერ? ჯერ პირველი და პირველი გახსენი, ახლა მეორე და მე რა გითხრა, გაგიჟდები მე რამდენიზე? დავაი, უცებ, უცებ, უცებ. ხახონ დაწერთ კომენტარში თქვენი აზრით, ვინ მოიგებს? მეორეს დააკლიკე, მეორე იმას დააკლიკე და უფრო სტრაფი ხარ. ო, მაგით აკეთებდი და არც მეუბნები, მე გითხარი ხე და აუ. არა, ეგ ბუსტერის ხარ, ამეშევა. რა შვება? საფათარები ხარ. ო, საფათ. ჰმმ. 1500 ღირს, ბიჭო, რა ძვირია. ვერ ვაგროვებ უკვე მაგდენს. აბა უცებ ჩინჩინას და მივიდეთ. Здарова, ჩინჩინ. არა, ვარო. აბა, ჩინჩინა ჯერ. ანტალეს თუ დააკლიკებ, უფრო მალე მოსამოყრის. ვაი, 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 ჩინჩინამ ნახე რე, ბისწავლა. დავაი, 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 დააკლიკე. Всё, დავაკლიკეთ, ბლომად. ოფს, მეორეც ვიყიდეთ, მესამე ღირს 1500, ეს 1500. კაი, უცებ დავაკლიკოთ, უცებ დავაკლიკოთ. ჩინჩინა იმე თაიქონერია და არც გვეუბნება. დავაი, ყველაფერი იცი ჩინჩინა. დავაი. ოფს. აბა, რამდენი გვაქვს? ჯერ 1500 ავიღებ, უცებ. Всё, ეს მესამე, ეხა რა ხდება? ბაი, რაღაც ფედო ის რა არის, უცებ ავიღოთ. ვიყიდეთ ესეც. ბაი, არა, არა, ეგ არ მინდა, ეგ არ მინდა. ეს რა არის, ეს ვიყიდოთ. ო, ესენი მაიმუნობა რაღაცებია მგონი. 300-500 უცებ ფულს ავიღებ. კარჩე, აუ, სვორდები რა თმინდა. Upgrade. Upgrade ვალ 700 ღირს, უცებ ამასაც ვიყიდი. ნახე, ნახე, მეორე სართულის კემი დიდი. ნახე, დავაყენე, ნახე. მეორე სართულზე ვარ. რები და ეგ რა არის? ეგ მე მაგას ვეუბნები რა, ეგ რა თქვინდა? ეგ აფერია. ხო, ეგენი მე რა ტაიკოს რა შენ, კარგად შეგიძლია ებზოლო რა ოპონენტებს. ო, ეგენი მე ძმაო. ჰოპს, ეს ცოცე. 500. აჰა, კიბეებიც გავაკეთე. მე მეორე სართულს ვაკეთე. ეგ რა საქმეა? 6 წუთი დაგვრჩა ჩინჩინი, 6 წუთის მერე ნახოთ. ვინ უფრო? აა, მომკლეს, ბიჭო, იქით წადი, იქით. ეი, მე ის დავაყენე უკვე ვერ მოვა. მოკვდება ეგრევე, მაიცა. აა, მაიც მე დავაყენე მაშინ. სია, ვეღარ შემოვა ძმაო ჩემთან. 700-500 ეს უცებ ავიღოთ.
1500-იანი დავაყენოთ და ზემოთა სართულზე უკვე დავიწყებ მშენებლობას. დავაი. აკეთ ბაი დროპერ. აх, რამდენი? ოიმე, 5000, 4000. რა უბედურება ძმაო, ეს რა ამბავია? ისი ბევრს ფასებია გიჭირავს. ოიმე, ბევრს ფასებია ქარი. უცებ ავაგროვოთ. 4000 გვინდა, არაფერი, ისეთ უცებ დავაკლიკოთ პლომად. შენ რაკენი მე რო სართულზე გადახვედი? კი, ბევრი და აუ, არა ვიმოიგებს ნიტა მაინტერესს. აუ, ეს არა ჯერ მე გავდროპერი დავდგა. მე მეორე, აგო მეორე სართულს დავდგინა ხა? ჯერ გვაქვს 5 წუთი, გვაქვს ზუსტად ჩინჩი, 5 წუთში ნახოთ. ოკეი. დავაი უცებ 4100, არა ცოტა კიდე იმნა, ცოტა კიდე მინდა. ოპ და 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 მიდი. უცებ так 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 მიდი. კაროჩე, უცებ ფული ავიღეთ 5200. უცებ ეხა წავალ, რომელს ვიყიდი აბა 4500 იანს. ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ერთი იგივე არ არის? არ მუშაობს, აჰა მუშაობს, იო. ფულები მოვიდეს, მაუ 5000 გვინდა ეხა შემდეგისთვის. ჩინჩინთან ახე ზდ ჩინჩინ. ოპა. დავაი. გონი თანაბრად მიდივართ, არა? так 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 უფრო მეტი ფული, უფრო მეტი 2000 რა არის, ცოტა არის. უფრო მეტი. დავაი, так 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 მიდი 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 მიდი. უნდა გავასწრო, მეგობრებო, უნდა გავასწრო. 5 წუთი გვაქვს ჩინჩინ ზუსტად. დავაი, ცოტაც ფული ავიღეთ, მოვედით. так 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 5000 ავიღებ ერთი და ვსიო. მიდი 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 მიდი. ოპს, მოვედით 4000. აუ, ეს ვიყიდე სუს შემთხვევით. დავაი, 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 უცე, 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 უცე. ზემოდანაც მოდის, უკვე მოდის ზემოდან ფული შენ? ე, ეს რანაირად ჩემოვიდა? ეს ვინ არის, რანაირად ჩემოვიდა? ამოხდა, ამოხდა თავისი მე. ხუთ თავის ძალებით მოვიდა? ა. რა ძალებია ძმაო, მასეთი რომ შემოდის ჩვენთან მაიმუნურად. დავაი, უცებ, დავოდოთ, დავოდოთ, დავოდოთ. მე რამდენი ვარ სერვერზე? ე, ჯერ არ, ჯერ არც ერთია. ჯერ ვერ ხედავთ მეგობრებო, ვერაფერს. მაინც არ ჩანს მგონი აქ რაღაც ეგეთი მაიმუნობა. დავაი 3000 ფულები, მაგრამ მოდის, ჩინჩინ. რა სიტყვი? მოდის მაგრამ ფულები. დავაი. ნო, ისე. იდი, ცოტაც. სიახით მოდივართ, 1200 ვიღებთ. კიდე იმას ვაკეთებთ, მიდივართ აქეთ. 4000 რამდენი გვინდოდა? უცებ, უცებ, უცებ. მივალ, ნახავ. 7500 ამბავია. რა ამბავია? ვალი გაქვთ ბიჭო, სადღაც. ოპს. დავაი, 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 2000 გვინდა, უცებ ჩინჩინ და სიო. რებირთ აიტემები, აბა ნახოთ რებია რებირთებზე. ოი. აა, მაგას ეგა აქ, მე რამდენი რებირცია ბიჭო ეგრო? რები აქ დამატებული. 7500. ვაი. არ ის არ არის რებირთი გაქცევა. 7500. ეხა უფრო სტრაფად უნდა მივიდეს და უფრო სტრაფად უნდა ვიშოვო ფული. ჩინჩინ, ბოლო ამასობაში 2 წუთი, იცი? მართლა? 2 წუთში ძიო. ვაუ, გადაო. დავაი, მიდი. სტოპს როცა ვეტყვი, ძიო, არაფერი არ უნდა გააკეთო. კი, ბატონო. დავაი, მიდი, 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 მიდი. აა, ამდენი გვაქვს 3600. ზემოთ რამდენი დროპერია? გეტყვი, ეხავე რამდენიმე აქვს? მიდი, მიდი, მიდი. ჯერ 2 წუთი გვაქვს, ჯერ 2 წუთი გვაქვს. დროპერებით უნდა ჩავთვალოთ რა, ვინ უფრო მაგარია ძმაო. დავაი, 1 2 1 2 1 2. ოპ. ეგ არის. აქეთ მოდივართ. აქეთ მიდივართ. მიდი, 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 მიდი. ცოტაც ეს 300 აქედან 500-600 დოლარი გვინდა ერთი. დსიო. მიდი. 800 და წავედით, წავედით. 7500-იანი, აჰა, ეს ის ვიყიდეთ. ბაი დროპერ 10000 მოდის შემდეგ, ბიჭო, ვაიმე. ბიჭო, მგონი ჩინჩინ ძალიან თანაბრად ვართ იმენა. ბოლო ერთი წუთი ამოსობაში. აჰა. დავაი, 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 დააკლიკე, დააკლიკე. იტი, რამდენი გვაქვს? 2700. აჰა, ამას ავიღებ. იტი, დავაი, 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 ურტყი, ურტყი, ურტყი. სია, აბა ეხა ნახოთ. ზემოთ არა მაქვს ასეთი რაღაცა, ბაზები თავი იდეთ ერთი ნახოთ, უცებ.
ზემოთაც უნდა მქონდეს 6500, ეს რა არის? ბაი, არა, ეგ არ გვინდა. 10000 გვინდა ეგ და ზუსტად. Всё, ჩინჩინ, წამები გვაქვს, ბოლო 30 წამი. Окей. ბოლო 30 წამი. Давай, დათვალე. 30 და ხემო დათვალე. 1 2 29 28 29 23 Сё, марча, марча. 2-1-0, всё, изи. Мема выги. Всё, всё, арапери არ დაამატო, მე არ ვამატებ. არ ვამატებ. მოდი ვარ შენთან. აბა, დროპერები, არა, მოვიგე ძმო. მოდი ჩემთან. რამე? მოდი ჩემთან, ამოდი. მოდი. ჩემთან მოდი, ჩემთან. აი, ჩემთან რაღაცა მერძალება. ოპა, მიდი ჩიჩი. ოუ, ერთი დარტყმით, ასეთი პრო ხარ. აბა, რა არის? მოდი. მოდი ჩინჩინ წებ, მოდი, მოდი. ოპს, შეხედე ჩემთან 1 2 ე. ესმე. ერთანა ბრატ, მე გუბრობა მოიგო ჩინჩინა, ნუ. რა ვიგეგავდი? იო. მოკეთე მეგობრებო, აქ ვასურლებთ სკიბიდი ტუალეტის თაიკონს, მეგობრებო, იმედია მოგეწონთ, აუცი, დაალდიქით გამოიწვიეთ. საინტერესო ხელები, მე ნაბიჯები. მე ნამაი მუნბა. გვერდთარი ჩემი სხვა ვიდეოები ეგეც აქ დაალდიქით და ბახი და ბახო, კარგად. კარგად.